მეთანხმები მაგაცებს და დამნაშავეც არის და ავადი ყოფიც არის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონიკო, დაუბრუნდეთ. რა არის ეს? მე შემეძლია უფრო ესე დავაკონკრეტო ეს საკითხი, რომ ადამიანების დიდი ნაწილი მის ნარკოტიკების ზეგავლენის ქვეშ ხდება, ეს არის უფრო ახალგაზრდობიდან იწყება. ბევრი ადამიანი ვერაფერს ცნობიერებს თუ რას აკეთებს და რა ნაბიჯს გავს. ეს არის ან არასწორად ჩამოყალიბებული შეხედულებები მასში, აზროვნება, იქ რაღაცა გარემოცვაში მოხდა, არასწორ გარემოცვაში ზემოქმედება, ზემოქმედება. ანუ ფაქტორები ბევრია. ძალიან ბევრი ფაქტორები, ექსტრესული მდგომარეობა შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი მის ცხოვრებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა ამ თვითონ რომ აი ეს ნაბიჯი გადადგა ადამიანმა მაგისთვის, ამიტომ მივიჩნოთ დამნაშავედ, მე არ მიმარჩნია მართებულად. მოდით მეორე კუთხით რომ შევხედოთ, ალკოგოლი არ არის აკრძალული ოფიციალურად დაშვებულია ჩვენ ქვეყანაში და ბევრ ქვეყანაში თქვა იყიდება, მაგრამ იგივე დაავადება ალკოგოლიზმი და იგივე ის ალკოგოლისტი ადამიანი, ალკოგოლის დაავადები დაავადებული ადამიანი არანაკლები საშიში არის როგორც ნარკომანი, ხო? ой, ძალიან საინტერესოა ჩვენ. ამიტომ დამნაშავის ფაქტორები უფრო მისი დამოკიდებულების შემდეგ ეტაპზე უფრო მეტად გამოისახება. თვითონ ამ მომხმარებელში, ვიდრე თქვა ჩვენ მივიჩნიოთ, რომ ახან ეს ნაბიჯი გადადგა მან და შეცდა თქვა, ეს შეცდომა შეიძლება იყოს ან რაღაცა ფაქტორმა უბიძგა, ხო? ამის გამო ის უკვე დამნაშავეთ მივიჩნიოთ ჩვენ. ეს მე არ მიმაჩნია სწორედ ახლა. ძალიან ერთით რა მინდა დავაზუსტო, რომ მე ვფიქრობ, რომ დამნაშავედ ნარკოტიკების მომხმარებელს, უბრალოდ ნარკომანს აქცევს არა თვითონ ნარკოტიკი, არამედ სურვილი, რომ მიიღოს ნარკოტიკის მიღების სურვილი. ახლა მოგეხსენება, ძალიან ძვირი ფუფუნებაა, ძვირადღირებული სიამოვნება ნარკოტიკების მიღება და ყოველდღიურად ნარკოტიკების ნარკომანი დავადებულ პირს არ აქვს იმის საშუალება, რომ თქვა შეიძინოს ნარკოტიკი თავისი ფულით, ესე რომ თქვა. ამიტომ მათი ეგრეთ წოდებული ნარკოტიკული სტაჟის განმავლობაში ის ერთხელ მაინც ჩაიდენს ნაშაულს ნარკოტიკებს არა ერთხელ, ნუ მინიმუმ ერთხელ. და თუ გადავხედავთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, აი თქვათ იგივე ბოლო დროს გამოქვეყნდა ინგლისის მაჩვენებლები, დიდი ბრიტანეთის მაჩვენებლები, იქ არის რომ ჩადენილ დანაშაულთა 70%-ს ჩადიან ნარკოტიკების მომხმარებლები და ეს დანაშაულები არის დაკავშირებული ნარკოტიკებთან. იმიტომ რომ პრაქტიკაში არსებობს ესეთი მცნება ნარკოტიკებთან დაკავშირებული დანაშაულებები, სადაც წვრილმანი ქორდობა, თქვათ ავტოსატრანსპორტო საშუალებების გატაცება, ნუ ყაჩაღობაც და მკვლელობებიც უფრო მძიმე შემთხვევებში. კი, გეთანხმები. მე თუ შეიძლება გავაგრძელებდი ამ თემას, მე ესე იგი უფრო მომხრე ვარ, რომ ეს განვიხილოთ როგორც ავადმყოფი. თუ ჩვენ აპრიორში განვიხილავთ ნარკოტიკით მომხმარებელს როგორც დამნაშავეს, მაშინ ჩვენ მას უნდა ვებრძოლოთ როგორც დამნაშავეს, ანუ დავსაჯოთ, ანუ დაიჯდით. მაგრამ თუ ჩვენ გავერკვევით არსში და გავერკვევით მიზეზებში და ჩვენი მოქმედება იქნება სწორედ აქეთ მიმართული, რომ ვებრძოლოთ არა თვით ადამიანს, ნარკომანს, არამედ მიზეზებს, მაშინ ჩვენ ვიქნებით სწორგზაზე. მე ვარ ამის მომხრე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ასეთი ადამიანები, ესეთი ავადმყოფები განიცდიან ორგვარ დამოკიდებულებას. ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება ნარკოტიკზე და არის ფსიქოლოგიური. ფიზიკური დამოკიდებულების მოხსნა შეიძლება ჩვეულებრივად სამედიცინო პროცედურებით და მკურნალობით და ასე შემდეგ. ყველაზე უფრო რთული არის სწორედ ფსიქოლოგიური დამოკიდებულების მოხსნა. სწორედ ამიტომ ითვლება ნარკომანია აი ესეც საშიშ დაავადებად. აი როგორ მოვხსნით ჩვენ ამ ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას, ამაზეა დამოკიდებული როგორი სახელმწიფო პოლიტიკა იქნება. მე კვლავ შემიძლია ეს თემა გავაგრძელო თქვენი კითხვის შემდეგ. პრინციპში მთელი ეს საკითხი დაისვა სწორედ ამიტომ, რომ გავარკვიოთ როგორია დამოკიდებულება, რომ შემდგომ ვიმჟელოთ იმ სახელმწიფო პოლიტიკაზე, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ჩვენ სიუჟეტში ნაწილობრივ იყო ნათქვამი როგორია მიდგომა და ამ შემთხვევაში მხოლოდ არა რეალიზატორებზე, არა ხელშემწყობზე, არა გამსაღებელზე, არამედ დამოკიდებულ ავადმყოფზე იმ ადამიანზე. ოღონდ არ ვეხები, როცა ის დანაშაულს ჩადის. მე ვამბობ ავადმყოფ ფი ადამიანის მიმართ მიდგომას. ორი აზრი არ შეიძლება არსებობდეს გამსაღებელთან დაკავშირებით. ნამდვილად არ შეიძლება არსებობდეს ორი აზრი და ამიტომ ჩვენ ამაზე არ ვდიახ. ნამდვილად ერთ საათად ყველა დიახ, უბრალოდ მე ხას უსმამ, რომ ეს არის გამიჯნული და თვითონ მომხმარებლის მიმართ მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ჰუმანურები. ჩვენ აუცილებლად უნდა მიზეზები ვეძებოთ იმ აი რას გულისხმობ თუ და კონკრეტულად. ისეთ აი რატომ მიდის, რას ნიშნავს? არ, ესე იგი, სამართალ დამცავ ორგანოებს არ ეხებათ ეს ადამიანი? რა თქმა უნდა,
ეხებათ, მაგრამ აი როგორი მიდგომაც ეხლა არის სახელმწიფო პოლიტიკა, ეს არასწორია. ამაზე მიუთითებს ისიც, რომ თვითონ კანონ პროექტი, ნუ გამოსასწორებელია კანონ პროექტი ამ ადამიანების მიმართ, რომელიც მოქმედებს. და 5 წელიწადზე მეტია უკვე პარლამენტში შესულია ეს კანონ პროექტი თვით გიორგი წერეთლის მიერ არის ეს დიახ. მაგრამ ეს იბლოკება და ეს წარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას. აი თვითონ როდესაც მთელ ქვეყანა, მთელ მსოფლიოში ცივილურ სამყაროში მიმართულება არის მათ მკურნალობაზე. ჩვენთან არის უფრო დაშჯითი მეთოდები. დაშჯით პრობლემა მის არ ხდება. არც ერთ ვარიანტში არ ხდება. და როგორ უნდა გამოსწორდეს ეს პრობლემა? მე ვგულისხმობ, რომ აუცილებლად უნდა იყოს სარეაბილიტაციო ცენტრები. ამ მხრივაც იყო ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგმული, ბატონი კაკო გამყრელიძის თაოსნობით, უნდა აშენებულიყო ასეთი სარეაბილიტაციო ცენტრი. რაც აქამდე არსებული ჩვენს ქვეყანაში, აი სარეაბილიტაციო და უშუალოდ ჰუმანური მიდგომა, მათი მკურნალობა და ასე შემდეგ, ალბათ მეტყოლებს იმაზე შედეგი და რაოდენობა არსებული ნარკოტიკის მომხმარებლისა, მეტყოლებს იმაზე, რომ ამან შედეგი ასეთმა მიდგომამ შედეგი არ გამოიღო. არ გამოიღო რა თქმა უნდა. არა, ერთი ფაქტი ეს არის დაშჯითმა მეთოდ. მე შემიძლია ვთქვა, რომ დაშჯითმა მეთოდმა ვერ გამოიღო, იმიტომ რომ დაჭერილები ციხეებში ძალიან დიდი რაოდენობით არიან, სწორედ მომხმარებლები. მაგრამ გამოჯანსაღებული ნარკომანების რაოდენობა ჩვენ არ აგვაქვს. ძალიან მცირეა ერთად ნუ პროგრამაში ჩართული ადამიანები. აი მაგალითად პროგრამა თქვენ ახსენეთ ეს ჩანაცვლებითი თერაპიის, ეს ხელს უწყობს იმას, რომ ნარკომანი არ გახდეს დამნაშავე. იმიტომ რომ ის არ იყოს საშიში სოციუმისთვის. მან არ ჩაიდინოს და ეს პრევენცია, ეს გასაგებია, მაგრამ კურნალობა ეს არ არის. და ამ პროგრამაში ჩართული ვერ იქნება ყველა წამალდამოკიდებული, აქ ჩართვის მთელი მექანიზმი არსებობს. ეს უნდა იყოს უკიდურესი ფორმა, როდესაც ყველა სხვა საფეხური გავლილია, ხო? დიდი მადლობა ბძანეთ ქალბატონინო და მე რომ და წავიკითხო ჩვენ როგორ გვეხმიანებიან.